წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს, სოფლიოსა და ევროპის მრავალგზის ჩემპიონი და პრიზიორი სამბისტი ნინო ოძელაშვილი. მოგესალმები. მადლობა სტუმრობისთვის. აბზანდი, დიდი მადლობა. ნინო, შენი ინტერვიუ ნახე, წავიკითხე. ბავშვობაში ბიჭებს ცემდი ხოლმეო და რაზეც ცემდი ვითარი რომ გავითვალისწინო თავიდანვე რა. თავიდანვე რომ ვიცოდეთ მე და ჯორიკო. ბავშვობიდან თან ისეთ ძლიერი გოგო ვიყავი და როდესაც მეტყოდა ბიჭი მიყვარხარო, ცუდი მეგონა ეს და ბავშვობაში ნუ მეუბნები თქოდა ცემ. კარგი, ეხა ხო აღარ გგონია ცუდი? არა, ეხლა აღარ. ჩვენ ძალიან გვიყვარხარ. ძალიან შევაჩერებთ. ძალიან დიდი მადლობა. გობაგოს და ძალიან გვიხარია ხოლმე შენი წარმატება. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ხართ პირველი ქართველი ქალი მსოფლიო ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი, ოღონდ ჭიდაო, ანუ ძალისმიერ საჭიდაო სახეობებში. მრავალი პრიზი გაქვთ უკვე მოგებული და როგორ დაიწყინიო ჭიდაობა? აი საიდან დაიწყო? როგორ მოხვდით თქვენ ამ სპორტში? მე დაიწყე სპორტში, მოგესალმებით, мама ჩემი პირადი მწვრთნელია, ძალიან სპორტული ოჯახი მაქვს დედაც და ბავშვობიდან მამაჩემს უნდოდა რომ ანუ არსენ ოძელაშვილი ვარ მოგეხსენებათ და პირველ შუზე დაერქმი არსენა. ნუ ამ შემთხვევაში როდესაც თქვა რომ ნუ არსენა უნდა დავარქვა, გოგო ეყოლა ორივეზე და ნუ აღარ დავარქ მარსენოს, მაგრამ გადაგხოტრი და ამთმებს ბავშვობაში და როგორც ვაშკაცები ისე გვძიდა ხოლმე. აბა აბა და ნუ ისეთი ზებზე სუფრის გადაფენა და რაღაც ისეთი დროა რომ ყოლაფერი უნდა იცოდეთო და შესაბამისად სახში სულ გავარჯიშებ და კარატე, ჭიდაობა, ფეხბურთი, ჭადრაკი, ნუ რისკენ წავიდოდეთ არ ვიცოდით და ნუ ამ შემთხვევაში ისე მოხდა რომ ამერიკაში ცხოვრობს ღბიძა ჩემი, რომელსაც მართლა დიდ მადლობას უხდი. კიმანო მაჩუკა ძივდოთი დაიწყე მეს ერთი ჭედაობის სახეობა, იმიტომ რომ კიმანო ისეთი ახაც ჩვენთან შორტები იყო, შორტებია და ცოტა ისეთი არაკომფორტული იყო თავიდან, მაგრამ კიმანო მოგესალმებით უფრო ისეთი გრძელია და უფრო ლამაზი ჩოხა ესე ვიტყვი. და ამ შესაბამისად ბიჭებში გამოყავდი ხოლმე თავიდან შეჯიბებებზე. რაღაც არ ციცოდნენ გოგო რო ვიყავი, ზოგჯერ იმდენი ბიჭი მყავს მოგებული, ზოგჯერ ისე და ამ შემთხვევაში რომ რა ვიცი მე აიაწნეთ ეს ისტორია გამახსენდა ეხა. ხო, შესაბამისად კიდე მოვყევით და მოვყევით ბიჭებში მოვყავდი და შემდეგ უკვე სამი გოგო ვიყავით, მე ძლიერი რო ვიყავი, ჩემი და ძალიან ნაზი იყო რაღაც და არ პარა არ მყავდა და ამ შემთხვევაში მამაჩემმა თქვა რომ ეხლა ჩემდაც ძალით ჩართო ამ სახეობაში და ჩემი სპარინგი რო ყოლო სპარინგი პარტნიორა. კი ბატონო, ხარდაშურს ძალიან ძლიერი იყო ჩემი და მას საქართველოს ჩემპიონატი რომ მოიგო, ნუ წლის საუკეთესო არა, მაგრამ ნუ საქართველოს ტექნიკურ მოჭიდავე დაასახელეს და ჯანი ეკდა, ნაზი იყო. ეხანდელ ევროპის ჩემპიონატზე გითხარი, რომელიც რამდენიმე დღის წინ დასრულდა ესპანეთში, სადაც ვერცხლის მედალი მოიპოვე. და მოგახსენებათ, იქ ვიყავით 4 გოგო წარდგენილი და 9 ბიჭი და შესაბამისად სამწუხაროდ გუნდური გოგოებში ვერ მოიპოვეთ, ჩემი ოქროთი უკვე გავდიოდით მეორე ადგილზე, ნუ და შესაბამისად დავიხედეთ და ვერ მოხდით სამეულში და ბიჭებს მიულოცა გუნდურზე, გუნდური მეორე ადგილი დაიკავეს და სულაც საქართველოს მიულოცა. მიულოცავთ ჩვენც. და ნუ შესაბამისად ცოტა ცუდად ვიყავი მე, ნუ არ დავიწყებ თავის მართლებას, იმიტომ რომ ამ გოგოსთან მოგებული მქონდა მე ევროპის თასზე მოუგე ფინალი. და ის აღნიშნოთ, რომ მიუხედავად ჯერ ერთი ვერცხლის მედალიც ძალიან დიდი წარმატება ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ ოქროებს ორ თან სხვა წონაში ჭიდაობდი და არა შენს ტრადიციულ წონაში 72 კილო არის შენი წონა. კი ბატონო, ან მოგეხსენებათ, წელს გვაქვს ოლიმპიური ევროპული თამაშები, სადაც ერთ თვეში ძალიან ძნელია 12 კილოს ვიკლებ და ამ შესაბამისად წვრთნელმა გადაწყვიტა რომ დიწონაში მიასპარიზა და ნუ დამწია ცოტა უკვე, მეტყვი ვერ მოვემზადე შესაბამისად, მაგრამ მე უფრო ვაბრალებ გაციებას, რომელიც ახაც გეთქობა. ახლაც გეთქობა და ამ შემთხვევაში უფრო მოვიგებდი, აი ეს გაციებაც რა მქონდა და ფიქრობდი. მაგრამ ნუ მოქმედა და გაქვს ბევრი, მე ნანახიბა გაქვს ძალიან ბევრი ოქროს მედალი და მადლობა დიდი ღმერთო. ჩამონათვალში არის ძალიან ბევრი, ასე რომ და ისე მოხდა. შესაბამისად უფრო მოტივირებული ვიქნები ოლიმპიადისთვის, უფრო კარგად მომემზადები და შეიძლება უკეთესიც იყოს ოლიმპიადისთვის, რომ ანუ ოლიმპიადისთვის მომემზადებით, ეხლა ეს უახლოესი გეგმა. ერთი ასეთი რაღაცა ვიდა გითხოთ, აი რა განსხვავება კაცების თუ არის რაიმე განსხვავებები რაღაცა კაცების ჭიდაობაში და ქალებში? ქალები გასვლის ის უნამოს ისხავთ ხოლმე იმაზე რა ჯოხაზე და ნატიაში ვიკეთებთ. ნუ შესაბამისად ნუ ხა ჩვენთან შეგიძლია ცოტათი რა თქმა უნდა მაკიაჟიც გაიკეთო და თუ გინდა დუხიც მიისხა, მაგრამ მერწმუნეთ ამ შემთხვევაში უფრო ვემზადებით ხოლმე ისე
რაღაცამ გლებივით გამოიყურება და რაც უფრო გელივით გამოიყურები მით უკეთესია რომ შენ მოწინააღმდეგე შეაში. აღნიშნული სტილი გაქვთ თქვენ უცნაური, ანუ რა თქვენი როცა იმარჯვებთ ხოლმე, აკეთებთ ხოლმე ხან მავახს, რაღაცა შპაკატი, ცეკვაც და ეხა რა უნდა ეკითხოთ ეს მოჭიდავეებიდან ჩვენ ხო ეხა მავახს მიც აკეთებ და გვახსენდება მარტო ზაზაჯანაშია მოჭიდავეებიდან. საიდან მოდის აი საიდან შთააგაგონათ, რამ შთააგაგონათ ამ მავახს აკეთება და ასე შემდეგ. ანუ ყოველთვის სულ მიკვირდა, როდესაც ჩემპიონი ხდები, ემოციას რო არ გამოხატავდნენ და რაღაცით არის, იმიტომ რომ როდესაც ამ ხელა მსოფლიო ჩემპიონი ხდები, ან ევროპის ჩემპიონი, ვფიქრობ, რაღაცით უნდა გამოხატო შენი ემოცია და რაღაცა განსხვავებული უნდა შესთავაზო ხალხს. Ну, შესაბამისად, მე არ მიფიქრია, მაგრამ ბავშვობიდან мама ჩემი ტანვარჯიშე მავარჯიშებდა, ტანვარჯიშე იყო და შესაბამისად სალტოებს უაკეთებდი და მინდოდა ანუ რომ გავაკეთე ეს უცებ უნებლიე წამოვიდა ეს ქართული ცეკვაც და შემდეგ სალტოებიც მივაყოლე და ნუ ფიქრობ ძალიან სანახაობრივი იყო ძალიან ბევრს მოეწონა და ის გამოხატე რომ სხვა რამეში შემიძლია ესეც ალბათ შოუს ელემენტებით მაგრამ მაგწოთეს არ ვფიქრობდი იყო რაღაც გარკვეული ის რომ მიგზალავდრე ცეკვას იმიტომ რომ ძალიან გადაიწია ამ ცეკვამ ჭიდაობი მისვამდნენ ვაი ცეკვა მე არ ვარ მოცეკვა მე მოჭიდავე ვარ რა თქმა უნდა ჯერ პირველში სპორტსმენი ვარ რა თქმა უნდა პოზიტიური გოგო ცეკვა ისე არ იქნება თუ არ გაიმარჯვებს სპორტში ხო ისე რომ როცა გოყვარდა ეცეკვა ცეკვას იმის იმას მოძდევს თან რა და თან მართლა ისეთი რაღაც არო ძალიან ბევრს გაუხარდა ძალიან ბევრმა ნახა ძალიან ბევრი გაზიარება იყო სოციალურ ქსელებში და მით უმეტეს ქართული ეროვნული ერთია ახლა სალსა როგეც უკვე შეიძლება სხვა ის ქონოდა და ქართული ეროვნულიც უკვე სხვა რაღაცა არის ხო და ძალიან გაუხარდა ქართველებს მით უმეტეს გიყვარს ჩვენ ცეკვა და ძალიან მეც გამიხარდა რომ საქართველო ოთხ ქვეყანაზე უარი თქვი იმის გამო რომ საქართველო და ქართველი ხალხი გამეხარებინა თორე ну შემეთლოს სხვა ქვეყნის სახელით გამოსულიყავი მაგრამ ჩემი პატრიოტობის მხრივ საქართველოს დაუდეკი გვერდში და ყოველთვის დაუდეკები ძალიან ძალიან კარგი და დიდი მადლობა რომ ასეთივის შემართებით ხარ მადლობა ნამდვილად ერთი უცნაური ამბავიც მახსოვ შენზე როდესაც ძიუდოს ტურნირზე იყო თუ არ ვცდები ჯვარი გეკეთა გაქვა შემთხვევით და ამის გამო რაღაც დისკვალიფიკაცია ლოცვა ანუ ეს იყო მსოფლიო ჩემპიონატი რა თქმა უნდა მოიხსენებათ მაგ დროს დავიკელით 14 კილო ზაფხულში ძალიან წვალები და შრომი მან მოყვა ძალიან ბევრი უარყოფითი დადებითიც, იმიტომ რომ ანუ როდესაც არის ის ადამიანმა შეიძლება აღიქვას რომ ნახე, არი ჭიდავ ან მათ მაგიქვეს ზოგმა რომ აი ჩურის გამო როგორ მოხსნეს თუ არა და ეს ჩათვალეს სამყაროთ ნუ იმიტომ რომ არაფრის გაკეთება ზოგადად არ შეიძლება მაგრამ მე ნუ ერთი პროტესტი მქონდა მაგხრივ რომ პირველ ზიანს ვისაც მეაყენებდა მე ვიყავ იმიტომ რომ ყელს გამიჭიდა ნუ ამ შემთხვევაში იმდონეზე პატარა ჯვარი იყო ნუ შეეძლოთ რომ გავეფრთხილებინე ამ შემთხვევაში და არ მოხსნეთ ჩემ შემდეგ შეყვა ტელეფონი და ნუ არც ის მაშინ ის მოსახსნელი იყო ტელეფონი ერთ ძიუდოის რუს სპორტსმენს შეყვა წუწებეთი რო იჭიდავა ტელეფონში მე რო აღმოაჩინე და შეყვა ტელეფონი ნუ არა რომ კარგი ეგუტიზა თბილისის ისა ბაქოს ტურნირზე იყო ტელეფონი რა მოუვარდა რა პორტუგალიის სახელთან სპორტსმენზე დიდი ქართველი არის ხო და რაში შესაბამისად თან საჯბა ვერ დაინახა როგორც ვიცი მაყურე ვიღაც ტრიბუნებიდან დაინახეს ხო ეს შეიძლება ტრიბუნა და არ მინდა რომ თქვა ნუ დაასახელეს ვინც დაიძახა ნუ შეიძლება აი ამ საჯმა ბოდიშიც მომიხადა, ნუ არაფერ შუაშია. ყოველს ძალიან იმაზე განვიცდი, რომ შეიძლებოდა. როდესაც გავდიოდი არ დავასახელებ, მხარებზე მიკეთებდა მასაც ერთ-ერთი ადამიანი და მით ანუ რომ გავედი, ანუ ზაფი შეუნიშნია რაღაც პატარა ზაფი და ნუ ამ შემთხვევაში როდესაც გამოედი, მე მითხრა, რომ მე შევნიშნო, მაგრამ ვერც კი წარმოვიდგენდიო. ეს მოხდა ისე, რომ ვილოცე, ბევრს გონია, რომ ეს სპეციალურად გავაკეთე, ვინც აინახე არ უნდა და ჭიდაობა თუ არა და კარ ფორმაში ვიყავი და ძალიან მინდოდა გუნდს რამენაირად დამდგარიყავი საქართველოს, მაგრამ ნუ ესე მოხდა სამწუხაროდ. არა, უშ ეგეთი რაღაცები ხდება ხოლმე. ნინო, აი სუ ისე კარგად გამოიყურებით ხოლმე და თან პლუს მოჭიდავე ხართ. აი როგორ ახერხებთ ამას სასიამოვნოდ რომ გამოიყურებით და თან ეს ჭიდაობა. როგორ სახეობაა ეს? როგორ უთავსებთ ერთმანეთს? ძალიან დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის. ზოგადად ბევრი მომიმა, ნუ უფრო პირველ რიგში ამას რა თქმა უნდა გენებზია ძალიან დიდი დამოკიდება, ლამაზი გენები მაქვს მე ესე ვიტყვი. ფიქრობ და ნუ ამ შემთხვევაში, როდესაც ბევრს გონია რომ სპორტი ამახინჯებს არ ამგონია, იმიტომ რომ პირიქით სპორტი უფრო კარგდას და უფრო, რა ვიცი, ჯერ პოზიტიური ხარ, დადებითი ენერგია გაქვს და ამ შემთხვევაში ვფიქრობ ძალიან ბევრს ნიშნავს სპორტი. კი, ძალიან დიდი სპორტი ტრავმების გარეშე არ არის, იმიტომ რომ ცოტა
ესეთია თუ ბედიც არ გვაქვს, იღბალიც არ გაქვს, ძიწოში დიდი ტრავმებიც არის. Ну, შესაბამისად, ვფიქრობ, რომ გამოვიყურებდი როგორც გოგო შეეფერება და ეა, ძალიან კარგად გამოდი. მეც მინდა გითხრა, მიუბრუნდი ჭადრაკის თამაშს სამოყო, უფრო და უფრო დავუმშვენდი. აი, გეტყობა კიდევ. დიახ, ნამდვილად. მადლობა. ერთი ისეთი კითხვა მაქვს რა. ირადული, აი ბიჭი თუ გაგიცნია, მაგალითად, ბიჭმა გაგიცნო და აი მეორე გაიგონ მოეწონე ხა რა გასაკვირია რა თქმა უნდა, შესანიშნავად გამოიყურები და მოეწონე ის გაგიცნო და მეორე გაიგო რომ მოჭიდავე ხარ და თან ასეთი ძალიან ძლიერი მოჭიდავე. რა რეაქცია თუ ყოფილა ეგეთ შემთხვევა და რა რეაქცია აქვს ხოლმე ბიჭებს რა ეგეთ შემთხვევაში? ანუ ამ ბოლო პერიოდში ნამდვილად უკვე არავისთან არ მაქვს კონტაქტი. Ну, да, в შემთხვევაში თავს ვიკავებ და სპორტში ვარ ჩართული და ვფიქრობ, რომ ხელ შემიშლის ყველანაირად ბიჭთან ურთიერთობა და ანუ არავინ არ ყავს ზედმეტად ვიკავებ თავს ნამდვილად და ყოველთვის რაღაც ძალიან ისეთი მოდის თავს იფასებ რაღაც ის არ ვარ ისეთი ვიტყარა და ნუ მაგრამ ყოფილა კი ბატონო ეგეთი შემთხვევა. და რა რეაქცია აქვს ხოლმე რა გაიგებს? მოჭიდავე, ნუ მე ვეტყოდი რომ ოდესაც მოჭიდავეყო და მომართლა და ნუ არ გეტყობ, ანუ და ამაღიზიანებს ოდესაც აი ხელს ჩამოგართმე, აბა მომიჭირე რანერი დაალაგა. აბა კისრული გამიკეთე. არ დამაგდო, არ მცემო, აი ძალიან ვახიზე, ალკაჯი ხო არ ვარ, თუ არ ფსერ დამიშავებ, სწორედ რატომ უნდა მცემო, ხო? აუ ხელი მომიჭირე. და მაგდროს უკვე საცემია, გესმის, მაგდროს არის საცემი. უკვე მაგდროს იმსახურებს, კი. მაგდროს. მაგდროს უკვე ღირსი, არა, გადმოიღო და რაიმე გდებას ხო არ გაიხსენებდით, გაიხსენებდით თქვენი ცხოვრებიდან, თქვენი კარიერიდან. ისეთ დასამახსოვრებელი გდება ხო არ გაქვთ, რომ გაგახსენდეთ, რამაც გადაწყვიტეთ თქვენი კარიერა ან ასე შემდეგ? ასოცირდებათ ხასთან. რა ხასთან? ხასთან, ზოგადად უბანში ყავდა ძალიან ბოტა თხა იყო რა ძლიერი და სულ ყოველას გაიკიდებოდა და ხან იქცემ, ანუ ეშინოდა ყოველას თელ სოფელს რა წყნეთში და ამ შემთხვევაში ხა იცოდნენ რომ მოჭიდავე ვიყავ მე და როგორ მეთქის, ლამა როგორ მომაჯობოს მეთქი. და ანუ ამ შემთხვევაში გავარდი ერთხელ რა და მოდი მეთქი და დავეჭიდი ამ რქებით და აი ესე მოვიგდე ზუგზე, აი ესე დავაწყვიტე ისეთი და აი ესე ძალიან გამისტორდა და მნიშვნელოვანი გდება. აი მენა შოქში იყო რა, შოქში იყო ჩოლე. უყურებული ამო წინათათებით რა უნდა მე სათაშორის დაამატეს ეგემოჯი დაამატეს ექსმაილი, ქისმაილი. ძალიან ჭკვიანი იყო და იმის მე დამიმახსოვრა და აღარ მოდიოდა მთელი მეზობლები. მე ძახდნენ ნინო გუშველი. მოდი ისთხამო. გავბოდი და მიირბოდა მე მე. მაგარ მაგ გდება მოკლედ ძალიან დიდი როლი შეასრულა ეს კარიერაში და ალბათ ყოველშიც ყოფილა ეგეთი ვარიანტი რომ ოდესაც ხა მე და ჩემი და ახლა ძალიან ძლიერები ყავით პატარა ძმა ყავდა და როდესაც ახლა სკოლაში იყო ეს და ჩაგრები ისეთი სიტუაციები და ნუ ახლა ჩემ ძმასთანაც ქონდა და მე სულ დაუფრინავდი მიშას მეძახდნენ ზააკაშვილს ერთხელ რა და მიშა მოდის თან კიდე მოკლედ მა მქონდა ძალიან ესე ბეთქენა როგორც ზააკაშვილს და მიშაო და კი ო მაქსოს ის ვარცხნილო მაშინ როგორც ხო ძალიან მოკლედ იყო რაღაცა და მე ხა ისეთი სიტუაცია ყო ჩემი ძმა დამიჩაკლეს რაღაცაზე რა და მე რომ მივედი სკოლაში რა ხდება რაღაცა და ნუ ეშინოდა ჩემი რომ მოჭდავე ვიყავ იმიტომ რომ სულ სოფლიო თასებს, ევროპის თასებს, რაღაცებს სულ ვიგებდი რომ ჩამოვდიოდი და წელიწადში ერთხელ ნახულობდი თითქმის სკოლაში და ну ам შემთხვევაში რაღაცა და აუ მე გავიგე ის ბიჭი და საწყალი მოვიგდე ისო ესე იყო მე და ჩემი და ვიცი იმ ფასავით ის აღარ გეკარებოდა მე და ის სკოლაში ეშინოდათ ჩემი მე რომ ხედავდა თუ გწნობე ხოლმე ქუჩაში ხალხი თუ გწნობს ხოლმე და რა რეაქცია აქვს თუ გამოხატავენ რაღაც ზოგადად მიყვარს ფეხიციარული სულ მეუბნებიან რომ აი რაღაცა უნდა იარო მანქანით ну ან მე პრავაც არ მაქვს და არც მაქვს დიდი სურვილი იმიტომ რომ ფიქრობ რომ გავზარმაცნები და მთელი ცხოვრება მამა ჩემი ნუ გაჭირებ ოჯახში გავიზარდე და ფეხით გატარებდა ხოლმე და შესაბამისად ძალიან დამეხმარა სპორტშიც რომ ამ ხელა წარმატებას მივახციე და სულ მიყვარს ფეხით სიარული და ნუ აქეთი დავდივარ ხოლმე ამ შემთხვევაში და რა ხალხი კი ხალხიც ძალიან ისე არის კი მცნობენ და ამ ბალეში კომენ და ძალიან დიდი მადლობა მათ და უეცდები ვერჯერ გავახარო კიდე და კარიერის დასრულების შემდეგ როცა დადგება ეგ მომენტი იმედი გვაქვს ძალიან ბევრი ეს მე რას
გასაფრთხო. მე იქნება ეს. აი, რა წარმოგიდგენია ნინო ძელაშვილი კარიერის დასრულების შემდეგ რას სად არის რასაკეთებს? ვიცი, გადავხ ხომ შენ 60 წლის უნდა დაანებო, მე უბნებია ხოლმე, იმიტომ რომ იმ დონეზე მიყვარს, რომ სულ რომაში ვარ და აი, ღმერთს ყალობით ეს кай ხნის მე ალბათ როგორც იქნება, შესაბამისად მინდა ვიყო წვნელი. და ჩემი გამოცდილება გაუზიარო ჩემ ბავშვებს და შესაბამისად ამ სფეროში ვიტრიალო თუ რამე წავადგები და დავეხმარები ჩემ მომავალს თამომავლობას ძალიან გამიხარდება ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჯანსაღ ბავშვებს ალბათ შევეცდები გაუზარდო ჩვენ ქვეყანას ძალიან კარგი ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებ ნინო ძალიან დიდი უახლო ეს ტურნირებშიც მომავალში ჩემ კარიერაშიც მე იმედი მაქვს რომ აი კიდე ჩვენ ვაპირებთ ამ გადაცემის კარგი ახალგაზრდებას და იმედი მაქვს რომ შემდეგ კიდე უფრო მეტი მედლით ახალი ტიტულით გვესტუმრები ძალიან სასიამოვნო იყო შენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში ძალიან დიდი მადლობა ეს ზური ნინო აუცილებლად ყველა სტუმარი გვიტოვებს ხოლმე ავტოგრაფს თუ შეიძლება დიდი მადლობა თქვენს ამ პროექტისთვის თქვენ რო არსებობთ და რავი წარმატებებს გისურვებთ და მადლობა მოწვევისთვის ძალიან დიდი მადლობა